მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გვექნება მეტად მტკივნეულ თემაზე საუბარი, რომელი თემა შეეხება პატიმრებს და მით უმეტეს უკანონო პატიმრების პრობლემას. Დღეს გვექნება ერთ კონკრეტულ ფაქტზე საუბარი, რომელიც გამოქვეყნდა სტატიის სახით პრესკავკასიაჯიზე. სტატიის ავტორი გახლავთ ქეთი სესიაშვილი, ჟურნალისტი, გამომძიებელი. Სტატიის სათაურია „ვის ნაცვლად ზის უკანონო პატიმარი ლალი სესიაშვილი“, ანუ გაგრძელება პრესკავკასიაჯიზე გამოქვეყნებული ჟურნალისტური გამოძიებებისა. თურქი სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე ლომთათიძე სამართლიანად წარმართავს სასამართლო ძიებას, ესე იგი არა ტენდენციური იქნება განსაცდელთა სკამზე. სესიაშვილის ნაცვლად მჟავა ნაძები აღმოჩნდებიან პირველი მეორე ნაწილი და საქართველოს დღევანდელი პროკურატურის ლოგიკით გამოდის, რომ საქართველოში ფუნქციონირებადი ყველა ბანკი, რომელიც იპოთეკურ სესხებს გასცემს, ყველა თაღლითია და აქედან გამომდინარე სისხლის სამართლის დამნაშავე. ანუ მშავდებულების ლალი სესიაშვილისა და მიხეილ კეშელავას სასაცილო ისტორია, რომლითაც თითქოს ცნობილი ახალ აიები და კოდუები იყვნენ დაინტერესებულნი. მესამე ნაწილი. ლალი სესიაშვილის ადგილას გისოსებში ახალ აიებისა თუ კოდუების ნათესავი მგულორდავა და ეგრეთ წოდებული დაზარალებული ქობულეთელი ჟავანაძეები უნდა ისხდნენ, თუ კი რა თქმა უნდა თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე მზია ლომთათიძე სამართლიანი და არა ტენდენციური იქნებოდა. მაგრამ დღეს საქართველოში სააპელაციო სასამართლო მხოლოდ ბუტაფორიაო და საქალაქო სასამართლოს განაჩენის მხოლოდ ბეჭედ დამსმელიაო, ამიტომაც არ გავკვირვებია დიდად სააპელაციოს მზია ლომთათიძემ საქალაქოს ლელა ნოზაძის უკანონო გადაწყვეტილების გამოტანას ლალი სესიაშვილისა და მიხეილ კეშელავასთვის კვერდაკრულმა რევერანსი რომ უცეკვა, რადგან დღეს საქართველოში მართლმსაჯულება არ არისო და დღევანდელი მოსამართლეების მხოლოდ პროკურატურის ნოტარიუსები არიანო. მთელი გულწრფელობით მესოდებიან ეს ეშმაკის მოსამსახურე მოსამართლეები. პრესკავკასიაჯის უკანონო პატიმარ ლალი სესიაშვილზე სტატია უკვე გამოქვეყნებული ჰქონდა, როდესაც მედიის მეშვეობით მოულოდნელად გავრცელდა ინფორმაცია მოსკოველ ბიზნესმენ აბესალომ გულორდავას წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნისა და მასზე რუსეთის მიერ საკავშირო ძებნის გამოცხადების თაობაზე. როგორც გაირკვა, აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას თაღლითური გზით მიტაცებული ჰქონია ათეულობით მილიონი დოლარი. თუ ვინ არის აბესალომ იგივე ბადრი გულორდავა და რა კავშირშია იგი ქართველი სამართალდამცავების მხრიდან უკანონო დაპატიმრებულ ლალი სესიაშვილის საქმესთან, ამის შესახებ მასალას დღეს გაგაცნობთ. მაშასე მსმენელს უკეთ დაკვალიანებისათვის ვთავაზობთ აბესალომ გულორდავას თაღლითობის თაობაზე ინტერნეტში რუსული საიტებით გავრცელებული ინფორმაციებიდან ამონარიდებსა და ლალი სესიაშვილთან დაკავშირებით რეალურ მასალებს. ინფორმაცია ნომერი 1 2010 წელი 6 მაისი. მოსკოვში ქართველ ბიზნესმენზე ძებნა გამოაცხადეს. რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძებნა გამოაცხადა საქართველოს მოქალაქეზე ბიზნესმენ აბესალომ იგივე ბადრი გულორდავაზე. რუსული წყაროების ცნობით საქმე ეხება შენობების კაპრემონტისთვის, კეთილმოწყობისა და გამწვანებისთვის მოსკოვის მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხების დატაცებას. მოსკოვის შინაგან საქმეთა მთავარი სამმართველოს წარმომადგენლის ფილიპ ზოლოტნიცკის ინფორმაციით დანაშაულის ორგანიზატორი გულორდავა იყო. ინფორმაცია ნომერი 2. მოსკოვის მილიციის ვარაუდით აბესალომ გულორდავა საქართველოშია. დანაშაულებრივი ჯგუფის ორგანიზატორი აბესალომ გულორდავა, რომელსაც მოსკოვის ბიუჯეტიდან სახსრების მითვისება შეედება ბრალი, საქართველოში იმალება. ამის შესახებ მოსკოვის შინაგან საქმეთა სამმართველოს უფროსმა ვლადიმერ კოლოკოლცევმა განაცხადა. ჩვენი შეფასებით მან მოსკოვის ბიუჯეტს 1 მილიარდი რუბლის ზარალი მიაყენა, განაცხადა კოლოკოლცევმა. აბესალომ იგივე ბადრი გულორდავა საბიუჯეტო სახსრების განსაკუთრებულად დიდი ოდენობით მითვისება შეედება ბრალი, რომელიც მოსკოვის მთავრობამ შენობების კაპრემონტზე, გამწვანებასა და ქუჩების კეთილმოწყობისთვის გამოყო. ინფორმაცია ნომერი 3. თბილისი 19 მაისი 2010 წელი საინფორმაციო სააგენტო GHN-ი აბესალომ გულორდავას მოსკოვის საბიუჯეტო სახსრების ძარცვაში ადანაშაულებს. დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელი აბესალომ გულორდავა, რომელსაც მოსკოვის საბიუჯეტო სახსრების ძარცვაში ედება ბრალი, საქართველოში იმალება. ამის შესახებ ინფორმაციას ინტერფაქსი ავრცელებს, როგორც მოსკოვის პოლიციის მთავარი სამმართველოს ხელმძღვანელმა ვლადიმერ კოლოკოლცევმა ტევე-ცენტრის პირდაპირ ეთერში განაცხადა, გულორდავა მოსკოვის ბიუჯეტს 1 მილიარდი რუბლის ზარალი მიაყენა. ახლა ლალი სესიაშვილის საქმეს დავუბრუნდეთ. ანუ თუ რა კავშირშია ლალი სესიაშვილთან აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას სახელი და არსებობა. ჯგუფთან ერთად, რომლის წევრები ერთმანეთს არ იცნობდნენ, დიდი ოდენობით ქონების მითვისებაში მსჯავრდებულ ახალგაზრდა ქალს ლალი სესიაშვილს, რომელიც საპროცესო გარიგებაზე უარს ამბობს და მზადაა ციხეში იჯდეს, სანამ თავის სიმართლეს დაამტკიცებს სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე მზია ლომთათიძემ, საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ლელა ნოზაძის უკანონო გადაწყვეტილება, 5 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა ძალაში დაუტოვა. საინტერესო დეტალი განაჩენის გამოტანის დროს კი ის გახლდათ, რომ მართლმსაჯულმა მზიამ ძალიან ინერვიულა ბრწყინვალედ
უწოდარა ლალის ესიაშვილის უდანაშაულობა, მაგრამ დღევანდელ პროკურატურაში ვედმიკერებულმა მოსამართლემ ვერაფერი მოუხერხა გენპროკურატურის მიერ წაყენებულ შავი ძაფი ჩეკერილ 6 ტომეულ ბრალდებას. აბა სამართლიანი განაჩენის შემთხვევაში მსაჯული ლომთათიძე თავად ხომ არ დარჩებოდა უკეთეს ვარიანტში უმუშევარი. საინტერესოა ის დეტალიც, რაც მოხდა ბოლო სასამართლო პროცესზე. ქალბატონმა უზენაესობამ თავადვე გაკვირვებულმა წამოიძახა, მსგავსი რამ არ გამიგიაო. საკუთარი გამოტანილი განაჩენის თვითონ ვერ შერცხვა და დარწმუნებული ვარ, კარგა ხანსაც განიცდიდა სინდისის გენჯნას. ფაქტია, ლალის ესიაშვილი იგივე ინტერპოლის მიერ ძებნილ ახალაიებისა თუ კოდუების ნათესავ მოსკოველ ბიზნესმენ აბესალომ გულორდავას აღნიშნულ საქმეში დაზარალებულად შეთითხმილ მჟავანაძეებისა და მთავარი პროკურატურის პროკურორების ირაკლი შელიასა და რევაზ ზარანდიას ნაცვლად ზის ციხეში. აბა საკუთარ თავს თვითონ ხომ არ დაიპატიმრებდნენ ეს ვირთხები, ან თავიანთ მამა მარჩენალს ხომ არ დააპატიმრებდნენ საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ლელა ნოზაძე თუ სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე მზია ლომთათიძე. თუმცა შევახსენებთ ყველა ამ უკანასკნელთ, რომ უზენაესი სასამართლო უფალთან იმართება. ეს პროცესი კი რა დროს ჩაინიშნება, მხოლოდ თავად ერთმა ღმერთმა უწყის. გეშინოდეთ უფლის განაჩენის, ბატონებო და ქალბატონებო. პრესკავკასიაჯი საქალაქო თუ სააპელაციო სასამართლოებში გამართულ თითქმის ყველა პროცესს დაესწრო, მაგრამ იქ არავის წარმოუდგენია და დაუსაბუთებია თუ რა ქონება მიიტაცა მსჯავრდებულმა. ფაქტიურად ლალის ესიაშვილს ედავებიან იმაში, რომ იგი გასესხებული 6500 ამერიკული დოლარის უკან დაბრუნებას მოითხოვდა, რა დროსაც ალბათ მის დამოულოდნელად გადაიკვეთა მისი და ძმები ახალაიებისა თუ კოდუების ახლობლის აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას გზები. რუსული საინფორმაციო საშუალებების ცნობით რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენი გულორდავა ახლა თავს მშობლიურ საქართველოს აფარებს. რუსი სამართალდამცავები ქართველ ბიზნესმენს ბიუჯეტისთვის მიყენებული დიდი ოდენობით ზარალის გამო ეძებენ. კონკრეტულად თუ რა კავშირშია ერთმანეთთან ქართველი უფლებადამცველების მიერ უკანონო პატიმრად აღიარებული ლალის ესიაშვილის საქმე აბესალომ იგივე ბადრი გულორდავასთან, ამის თაობაზე გთავაზობთ ამონარიდებს საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს მთავარი პროკურორისა და სხვადასხვა სტრუქტურებისადმი გაგზავნილი ჩვენი წერილებიდან. საქმის სრული ისტორია იხილეთ პრესკავკასია ჯიზე სტატიების განყოფილებაში, რუბრიკა ჟურნალისტურ გამოძიებაში, პირველ, მეორე, მესამე ნაწილებში. ამონარიდი ნომერი პირველი საქართველოში საქართველოს მთავარ პროკურორს ბატონ მურთა ზოდელავას. ეს მართლაც გასაოცარი ფაქტია, რადგან ანალოგიურ საქმეზე მომჩივანმა უამრავი განცხადებაც რომ დაწეროს მთავარი და გენ პროკურატურა კი არა, ნებისმიერი პროკურორი გიპასუხებთ, ეს სამოქალაქო საქმეა და სამოქალაქო სასამართლოს მიმართეთო. ჟავანაძეების საჩივრის შემთხვევაში კი გენერალურმა და მთავარმა პროკურატურამ დიდი გულმოდგინება გამოიჩინეს. აშკარა ხდება, ვიღაც სერიოზული ფიგურის დაინტერესება იყო, რომელმაც პროკურატურას უბრძანა ან კატეგორიულად დაავალა, ამაზე სისხლი სამართლის საქმე აღეძრა. პროკურატურამაც იმ გავლენიან ვიღაცას არ აწყენინა და საქმეც მაგრად შეკერა. აღნიშნულ საქმეზე დაპატიმრებულთაგან დღეს ყველა თავისუფალია ლალის ესიაშვილ მიხეილ კეშელავას გარდა, რომლებმაც მთავარ და გენპროკურატურას მუხლები არ დაუკოცნეს და ხვეწნამუდარი დანაშაულის აღიარებას არ მოაწერეს ხელი. არც ხვეწნამუდარით არ ჩაუვარდნენ პროკურატურას ფეხებში საპროცესო გარიგების მოთხოვნით. სამაგიეროდ სვობოდაზე პირობითი ხუთწლიანი პატიმრობით დაიარებიან ამ კონკრეტულ საქმეში შუამავალი დავით დავითულიანი საპროცესო გარიგებისა და დანაშაულის აღიარების მოტივით, ასევე აუქციონზე ბინის მყიდველი ზაალჩოკოშვილი ანალოგიური მოტივითა და პლუს შეძენილი ბინის პროკურატურის ხელით ჟავანაძეებისათვის ორი დღით უკან დაბრუნებისა და შემდგომ ჟავანაძეების მხრიდან ბინმე გულორდავაზე ბინის ზარზე იმით გადაცემის წყალობით ოფიციალური წყაროთი დავით ულიანმა 50,000 ლარით, ხოლო ჩოკოშვილმა საპროცესო გარიგება 5,000 ლარით, კულუარებიდან კი სვობოდა 10,000 დოლარით იყიდესო. სინამდვილეში რა ხდება, რატომ არიან დღეს მსჯავრდებულების ესიაშვილი და კეშელავა, რაზე დაყრდნობით წაუყენა მათ ბრალი პროკურატურამ, რატომ გაერთიანდა ესიაშვილი კეშელავას საქმე მაშინ, როცა არც ესიაშვილი და არც კეშელავა ერთმანეთს არ იცნობდნენ და ერთმანეთს მხოლოდ სასამართლო დარბაზში შეხვდნენ, მაშინ როცა პროკურატურამ სულ თავიდან საქმე სხვანაირი ჯაჭვით გადააბა კეშელავა დავითულიანი, დავითულიანის ესიაშვილი, ესიაშვილი ჩოკოშვილი. აქვე ჩანართის სახით ხსურს მსმენელს ვაცნობოთ არაოფიციალური წყაროს ზაალ ჩოკოშვილის დის ნანა ჩოკოშვილის მხრიდან ჩვენთან მოტანილი ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს აღნიშნული საქმით დაინტერესებულნი იყვნენ ახალაიები და კოდუები, რომლებიც მჟავანაძეების ყოფილი კარმი და მოსახლანდელი მეპატრონის მოსკოვში მოღვაწე ბიზნესმენ ბადრი გულორდავას ახლობლები ყოფილან. 2009 წლის თებერვლიდან დღემდე ეს ბინა გადაფორმებულია ბადრის დის მარინა გულორდავას სახელზე.
ამწყარო ეს ინფორმაცია თავისი ძმისგან გაიგო, რომლისთვისაც ეს ინფორმაცია ქობულეთელებს მიუწოდებიათ. ამ უკანასკნელთან კი დაზარალებულ ბჭალებში დაზარალებულ ჟავანაძეების ადვოკატ ნონა ფილაურსა და იმ პერიოდში ჯერ კიდევ ქალაქ თბილისის პროკურორის მოადგილე მიხეილ აბულაძეს დაუტრაბახიათ ჟავანაძეების ერთ-ერთ ვაჟთან. Ari nerviulo magbinas, avartmeb chokoshvils da qvelas tsikheshi amovalpopto. Rogorc kuluarebidan shevitqet, Nona Filauri da Mikhail Abuladze, esis Mikhail Abuladzea, romelsats shida kartlis samkhareo prokurorobis dros, shida kartlis televiziis tanamshomis gaupatiurebis mtsdeloba bravdeboda. Esis Mikhail Abuladzea, romelis 2008 qlis agvistos tsnobili movlenebis dghebshi, saguramos miçebis mitvisebita da gadaformebit iqo dakavebuli prokuror Kakha Machavariantan ertad. Aghnishnulis damtkitseba sajaro reestridan amonatseli საშუალებით შეიძლება. ერთ მოკლედ ნონა ფილაური და მიხეილ აბულაძე ერთმანეთის მაგარი ახლობლები ყოფილან და პარალელურად იმ პერიოდში მჟავანაძეებთან დაახლოებულები. მჟავანაძეებს კი იმ ბიზნესმენ გულორ დავასთან, კერძოდ მას წარმომადგენელ გურამ ჭანტურიასთან ხელშეკრულება გაუფორმებიათ. უკვე სხვის სახელზე რიცხული უძრავი ქონების მდებარე ქობულეთი აღმაშენებლის 820 გაყიდვისა და ბესახით 160,000 ამერიკული დოლარის, ხოლო რამდენიმე თვეში კი სრული თანხის მიღების თაობაზე. Კიდევ ვიმეორებთ, ეს გარიგება ხდება მაშინ, როცა აღნიშნული ქონების რეალური პატრონი ჯოკოშვილი თბილისში საკუთარ საცხოვრებელ ბინაში იმყოფებოდა, ხოლო ქობულეთში მდებარე უკვე მის საკუთარ სახლში მჟავანაძეები იყვნენ უკანონო ჩეჭრილები. ბატონო მურთას მიმართა ბრძოდელავას, ისტორია ბევრ რამეს გვასწავლის. სტალინისა და ბერიას რეპრესირებული ხალხი გაამართლეს და საქართველოს პროკურატურის მიერ რეპრესირებულ ლალის ესიაშვილს ალბათ როგორმე გაამართლებს ნამდვილი სასამართლო, რომელიც აუცილებლად იქნება იმ საქართველოში, რომელზეც ყველა ჭეშმარიტი ქართველი ოცნებობს. დრომობა საქართველოში დაიშება ყველა ის პირი, რომელიც პოლიტიკური ნიშნითა და პირადი გამორჩენით დევნიდნენ ადამიანებს, თუ ეს ადამიანები ციხეს გადაურჩნენ, უფლის ძალას ის ინივერსად გაექცევიან. საპროკურორო დევნის ნათელი მაგალითია მეორე ჯგუფის ინვალიდი ლალის ესიაშვილის ისტორია. პროკურატურას რომ შეესრულებინა გულორდავების დაკვეთა და მჟავანაძეების სახლი დაინტერესებული პირისთვის გადაეცა, ლალის ესიაშვილი მისცა სისხლის სამართლის პასუხისგებაში. უსაფუძვლოდ და დაუსაბუთებლად ბრალდებული სახით იმის გამო, რომ იგი თითქოს და თაღლითურა წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის წევრებთან ერთად მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით დაეუფლა მედიკო მჟავანაძის სახლსა და მიწის ნაკვეთს მდებარე ქობულეთი აღმაშენებლის 820. მაშინ როცა ლალის ესიაშვილი არათუ არ დაუფლებია აღნიშნულ სახლს და ეზოს, ნამყოფიც კი არ არის იქ არასდროს და ამ ქონების ერთადერთი მესაკუთრე და მფლობელი გახლდა ძაალ ჩოკოშვილი, რაც დასტურდება საჯარო რეესტრის ჩანაწერებით, რომელმაც თავისი საკუთრების უფლების გამოყენება დააპირა კიდეც ამავე ქონების გასასხვისებლად, რაშიც გამოძიებამ შეუშალა ხელი. კანონიერად თუ კანონსაწინააღმდეგოდ ეს მათი საქმეა, თუმცა აშკარაა, რომ ჩოკოშვილი რატომღაც აშკარა თავისი ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებს. ძაალ ჩოკოშვილმა წინასწარ გამოძიებაში ამხილა ლალის ესიაშვილი, ვითომ და განზრახვაში, ანუ ჩანაფიქრში, რომელიც დაჟჯადი არ გახლავთ და ვერამხელს ქმედებაში, ვინაიდან ფაქტები ნათლად მიუთითებენ ლალის ესიაშვილის მიერ თავისი უფლებებისა და ინტერესების დაცვისაკენ მიმართულ სრულიად კანონიერ ქმედებებზე. ბრალდებულ ძაალ ჩოკოშვილის მიერ დაპატიმრების შემდეგ მიცემულ ჩვენებებს აეჭვოთ ხდის მის მიერვე დაპატიმრებამდე დაწერილი განცხადება, რომელიც გადასცა ლალის ესიაშვილს და თანაცნობა, რომ განიცდიდა ზეწოლას ბრალდების მხრიდან, რომელიც აიძულებდა ლალის ესიაშვილის უსაფუძვლო მხილებას. ასევე საეჭოა დაპატიმრებული დავით დავითულიანის მიერ ლალის ესიაშვილის მხილება მხოლოდ განზრახვასა და არა მართლსაწინააღმდეგო ქმედებაში. დაპატიმრებამდე დავით დავითულიანს ასეთი რამ არ გახსენებია. ამ ორი პირის საეჭო ჩვენებების გარდა სხვა რაიმე მტკიცებულება საქმეში არ მოიპოვება და ეს ჩვენებები სანაცვლო დაპირების შედეგად, ვინაიდან აშკარად ეწინააღმდეგება საქმის მასალებს და არ დასტურდება სხვა რაიმე მტკიცებულებით. ლალის ესიაშვილის ბრალად მიჩნეულ იქნა მის მიერ თანხის გასესხება მყარი გარანტიით და ეს იმ პირობებში, როცა აღნიშნული სანოტარო აქტი ძალაშია დღესაც, რის გამოც მისი საწინააღმდეგო სხვა მტკიცებულება ელემენტარულად დაუშვებელია, მანამდე მაინც ვიდრე ძალაშია სანოტარო აქტი. ლალის ესიაშვილს ბრალად დასდეს თავისი კუთვნილი და გასესხებული თანხების არა მარტო მართლმზომიერი, არამედ ზრდილობის ფარგლებში მოკითხვა და მოთხოვნა მსესხებლისგან, ხოლო შემდეგ საარბიტრაჟო სასამართლოს საშუალებით თავისი ინტერესების დაცვა და ბოლოს კი საარბიტრაჟო სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების საფუძველზე საკუთარი თანხების დაბრუნება. ეს მაშინ, როცა დღემდე ძალაშია აღნიშნული საარბიტრაჟო გადაწყვეტილებაც და საკანონმდებლო მოთხოვნები, იპოთეკური სესხების, სამოქალაქო უფლებამოსილებების
მოხელების საქმეთა განხილვისა და კერძო არბიტრაჟის შესახებ. ლალი სესიაშვილი გახდა დიდი კორუფციის მსხვერპლი, სადაც დიდი როლი ითამაშეს მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე დაზარალებულმა ცნობილმა მჟავანაძეებმა და მთავარი პროკურატურის პროკურორებმა. მოცემული სისხლის სამართლის საქმე ობიექტურად რომ წარმართულიყო, სინამდვილეში პასუხისგებაში უნდა მიეცათ მჟავანაძეების მთელი ოჯახი. ალბათ მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არ დგება პირის პასუხისგებაში მიცემა სესხის გაცემის გამო. ვინაიდან მე, ქეთევან სესიაშვილი, ვესწრებოდი თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარე სასამართლო პროცესებს, ასევე სააპელაციო სასამართლოში მიმდინარე სასამართლო პროცესებს, დავესწარი მჟავანაძეების დაკითხვა, სადაც ნათლად გამოჩნდა, რომ საქმე გვაქვს ცნობილ და დახელოვნებულ თაღლითებთან. აღნიშნულის შემდეგ მიჩნდება ერთი დასაბუთებული აზრი იმისა, რომ ლალი სესიაშვილი გახდა დიდი შეთქმულების მსხვერპლი, სადაც დიდი როლი ითამაშეს ბატონო მურთაც თქვენს დაქვემდებარებაში მყოფმა პროკურორებმა. ბოლოს და ბოლოს ხომ გაირკვევა სიმართლე წარმოუდგენიათ, რა ელის სიყალბის ჩამდენებს. მე როგორც საგამოძიებო სფეროს ჟურნალისტი ჩამიტარებია მრავალი ჟურნალისტური გამოძიება, მაგრამ ასეთი სიბინძური არსად არ შემხვედრია. 2006 წლის 7 ნოემბერს აჭარის საახსრულებლო ბიუროს მიერ ჩატარებულ მეორე აუქციონზე აღნიშნული სახლი და მიწის ნაკვეთი შეიძინა ზაალ ჯოკოშვილმა და რომელზეც 2006 წლის 15 ნოემბერს ეს უძრავი ქონება მდებარე ქობულეთი აღმაშენებლის 8 ასოცი საჯარო რეესტრის მიერ ოფიციალურად საკუთრებაში გადავიდა. 2007 წლის 16 აპრილს ქობულეთის რაიონის შინაგან საქმეთა რაიგანყოფილების ოქმში უბნის ინსპექტორი კაიკაციშვილი მითითებულია, რომ მჟავანაძეებმა დამსწრეთა თანდასწრებით გადასცეს ზაალ ჯოკოშვილს ბინა და მიწის ნაკვეთი. აუქციონზე ბინის გაყიდვიდან მხოლოდ 10 თვის შემდეგ, კერძოდ 2007 წლის 14 სექტემბერს გაახსენდა რომან მჟავანაძეს, რომ დედამისის მედიკო მჟავანაძის ბინა თურმე თაღლითურად გაიყიდა და მოითხოვა თაღლითების დაჟა. თუ მართლა ფიქრობდა რომან მჟავანაძე, რომ ბინა თაღლითებმა გაუყიდეს, რატომ არ შეიტანა საჩივარი სამართალდამცავ ორგანოებში 2007 წლის 14 სექტემბრამდე? პროკურატურა მხომ უნდა იფიქროს ამაზე. აღნიშნულ კითხვაზე ლოგიკური პასუხის გაცემა მიიყვანდა პროკურატურას მჟავანაძეების მიერ დაგეგმილ თაღლითობამდე. კერძოდ, მიუყვეთ ფაქტებს. 2007 წლის 7 ნოემბერს მედიკო მჟავანაძის სახლის მდებარე ქობულეთში აღმაშენებლის 8 ასოცი ყიდვა გაყიდვის საკითხთან დაკავშირებით ქობულეთში დადებულ იქნა საშუამოვლო ხელწერილი მასზე, რომ როდესაც მჟავანაძეები ბესახით მიიღებდნენ 160,000 ამერიკულ დოლარს, ხელი მოეწერებოდა ძირითად ურთიერთშეთანხმების ხელწერილს. ურთიერთშეთანხმების ხელწერილს ხელს აწერენ სახლის მეპატრონე მედიკო მჟავანაძე, სახლის მეპატრონის შვილები ტატო და რამაზ მჟავანაძეები და ბადრი, იგივე აბესალომ გულორდავას ნდობით აღჭურვილი პირი გურამ ჭანტურია. ამავე წლის 13 ნოემბერს კი დაიდო ურთიერთშეთანხმების ხელწერილი ბადრი გულორდავას წარმომადგენელსა და მჟავანაძეებს შორის აღნიშნული უძრავი ქონების მეპატრონეთა სურვილით ბადრი გულორდავაზე გაყიდვის თაობაზე მოლაპარაკებითა და შეთანხმებით ზემოთხსენებული სახლკარი საბოლოოდ 365,000 ამერიკულ დოლარად გაიყიდა. და მართლაც ურთიერთშეთანხმების თანახმად არსებული სახლის მყიდველმა ბადრი გულორდავამ ბესახით გადაიხადა 60,000 ამერიკული დოლარი, რომელიც გამოგზავნა მოსკოვიდან ქობულეთის ბანკში 2007 წლის 11-დან 14 ნოემბრის ჩათვლით. რომანი გივე ტატო მჟავანაძის სახელზე. დარჩენილი თანხა კი სრულად უნდა დაფარულიყო 2008 წლის იანვრის ბოლომდე. რის შემდეგაც ზემო აღნიშნული სახლკარი გადაუფორმდებოდა გულორდავა აბესალომს მეგონის ძეს. ურთიერთშეთანხმების თანახმად ზემოთ ნახსენები უძრავი ქონება არ გაიყიდებოდა სხვა პიროვნებაზე ან გირაოდ არ ჩაიდებოდა არც ერთ ბანკში. გასაყიდად მორიგებული თანხა ხელშეკრულების წერილში ჩამოყალიბებული აზრი და გადაწყვეტილება რჩებოდა საბოლოო და უცვლელი. ურთიერთშეთანხმების ხელშეკრულებას ხელს აწერდნენ მედიკო მჟავანაძე, სახლის მეპატრონი ტატო და რამაზ მჟავანაძეების სახლის მეპატრონის შვილები, ასევე გურამ ჭანტურია, აბესალომ, იგივე ბადრი გულორდავას ნდობით აღჭურვილი პირი. და ეს მაშინ, როცა აღნიშნული სახლკარი უკვე ნაყიდი ჰქონდა ოფიციალურად ზაალ ჯოკოშვილს და მჟავანაძეების საკუთრებას აღარ წარმოადგენდა. ბატონო მურთას მიმართავთ მურთას ზოდელავას, ვინაიდან მჟავანაძეებმა კარგად იცოდნენ, რომ ბინა ზაალ ჯოკოშვილის საკუთრება იყო და თვითონ გამოსახლებულნი იყვნენ თავისი ყოფილი ბინიდან, გულორდავას ნდობით აღჭურვილ პირთან გარიგების დადება წარმოადგენს თაღლითობის უმაღლეს ფორმას. თუ საქართველოს მთავარი პროკურატურა არ არის ალიანსში მჟავანაძეების ოჯახთან, მაშინ ვალდებულია დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა მჟავანაძეების მხრიდან თაღლითობის ჩადენის ფაქტზე, სადაც ასევე მონაწილეობდა გულორდავა, რომლის ახლო ნათესავსაც კერძოდ მარინა გულორდავა ჩვენი ინფორმაციით მისდას, გადაუფორმა მჟავანაძემ ზაალ ჩოკოშვილისთვის წართმეული სახლი. მოვითხოვს, დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა მჟავანაძეების მთელი ოჯახის, მედიკო მჟავანაძის, რომელმაც სახლი გაასაღა თავის საკუთრებად, რომან, იგივე ტატო მჟავანაძის, გურამ ჭანტურიას, ბადრი გულორდავას ნდობით აღჭურვილ პირს, ბადრი გულორდავასა და მარინა გულორდავას, ვინც დღეის მდგომარეობით გადაიფორმა სახლი მიმართ მათ მიერ თაღლითური ქმედების ჩადენის გამო. ამონარიდი ნომერი 3.
Lali Sesiașvili-s advokati David Dekanoidze, ჩვენთან საუბარში იხსენებს Mihail Saakashvili-s მიერ გაკეთებულ განცხადებას და ამის საფუძველზე თავის ვარაუდს გამოთქვამს. Prezidenti გამოვიდა და თქვა, ერთი ბიზნესმენი ჩამოვიდა და შინაგან საქმეთა ministrs, მთავარ პროკურორს, იუსტიციის ministrs შეხვდა და ყველამ აღუთქვა, შენ ოღონ ბიზნესი აკეთე და ჩვენ მზად ვართ დაგეხმაროთო. Ამ კაცს გაუკვირდა, ამბობს David Dekanoidze, ჩემგან არაფრის მიცემა არ უნდა, ისე მეხმარებიანო. Მე ისიც ვიფიქრე, ალბათ გულორდავა ერთ-ერთი იმათაგანია, ვინც აქ ბიზნესის აკეთებლად ჩამოდის, შინაგან საქმეთა ministrs, პროკურორს თუ იუსტიციის ministrs უთანხმდება და ისინიც ასე პირდებიან ამ ბიზნესის პირობების შექმნას. Გასაკვირი არ არის, რომ გულორდავას დავალება შეასრულა პროკურატურამ და სამაგიეროდ მიიღო კიდეც ეს სახლი. Ეს რა თქმა უნდა ვერსიაა, ამბობს Dekanoidze. Ამის დამამტკიცებელი საბუთი არ გამაჩნია, მაგრამ ვფიქრობ, ეს ვერსია საფუძველს მოკლებული არ გახლავთ. Ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა, ვინც დააპირა წინააღმდგომოდა მოსამართლობას იყო ლალი სესიაშვილი. Მას გამოეკიდნენ და დაპატიმრება დაუპირეს. Ადვოკატი David Dekanoidze თავისი დაცვის ქვეშ მყოფი ლალი სესიაშვილის წინააღმდეგ საქმის წარმოების შეწყვეტას ითხოვს, ვინაიდან მას უდანაშაულოდ მიიჩნევს. Ლალი თაღლითი და დამნაშავე არ არის, ჩვენ ამას დავამტკიცებთ, ბოლომდე ვიბრძოლებ და სამართალს საქართველოში თუ ვერ ვიპოვით, სტრასბურგის სასამართლოს მიმართავთო. Სესიაშვილის ოჯახის წევრებმა ჩოკოშვილისგან შეიტყვეს, რომ ამ საქმეში ცნობილი კოდუები და ახალაიები ყოფილან გარეულნი. გულორდავა კოდუების და ახალაიების ახლობელიაო, ეს ნანა ჩოკოშვილის სიტყვებია. Ასევე ნანა ჩოკოშვილმა უთხრა ისიც, რომ მისმა ძმამ ციხეში ყოფნისას ჩვენება ოთხჯერ დაწერა, მაგრამ ეს ჩვენებები პროკურატურისთვის მისაღები არ აღმოჩნდა, სიმართლე არ აწყობდათ, ამით თავიანთ შეთითხმის საქმეს ვერ გაამყარებდნენ, ადგნენ და ის ჩვენება დაუწერეს, რაც პროკურატურასა და გამოძიებას უნდოდა. ზაალ ჩოკოშვილს ემუქრებოდნენ, რომ თუ პროკურატურისთვის სასურველ ჩვენებას ხელს არ მოაწერდა, მის ძმას, დას, ოჯახის სხვა წევრებს დაიჭერდნენ. ვიმეორებ ამის შესახებ, სესიაშვილის ოჯახის წევრებს ზაალის და ნანა ჩოკოშვილმა უთხრა. ჟურნალისტები კომენტარისთვის მარინა გულორდავასაც დავუკავშირდით. მობილურ ტელეფონზე დავურეკეთ და ვკითხეთ, ის და მისი ძმა აბესალომ გულორდავა არიან თუ არა ძმები კოდუებისა და ახალაიების ახლობლები? ქალბატონმა მარინამ გვითხრა, რომ კოდუებთან და ახალაიებთან არანაირი საერთო არ აქვთ. ჩვენ შეკითხვაზე მაშინ, როცა ქობულეთში მდებარე სახლს ყიდულობდა, იცოდა თუ არა, რომ ამ სახლის ირგვლივ სასამართლო დავა მიმდინარეობდა, მან მოგვიგო, რომ ამის შესახებ არაფერი იცოდა. ვინ მოგცა ჩემი ტელეფონის ნომერი? Რა უფლება გაქვთ, რომ მაწუხებთ? Რა უფლება გაქვთ ჩემი ძმის სახელსა და გვარს რომ ახსენებთ? Მე ვარ რუსეთის მოქალაქე, ეს სახლი ვიყიდე და დამთავრებულია. ამ ნომერზე მეორე დაღარ დარეკოთო, გვითხრა მარინა გულორდავამ და ტელეფონი გაგვითიშა. Მარინა გულორდავას ტელეფონის ნომერი საჯარო რეესტრის ამონაწერებიდან შევიტყვეთ. შევიტყვეთ ისიც, რომ 2008 წლის 2 თებერვლიდან მოყოლებული 8 დეკემბრის ჩათვლით მარინა გულორდავამ თავისი ძმისთვის ჯერ მარტო თბილისში 10-ულამდე ობიექტი შეიძინა, დაწყებული კანდელაკის ქუჩიდან გლდანში სავაჭრო ცენტრში არსებული ფართებით დამთავრებული. ეს 2008 წელს, ახლა კი 2011 წელია და ალბათ მათი კომერციული მადა ობიექტების ყიდვით უფრო გაძლიერდებოდა. ახლა კი გთავაზობთ ამონარის ჟურნალის ნინო მითიაშვილის ინტერვიუდან. ლალი სესიაშვილს განაჩენს დღე-დღეზე გამოუტანენ. ნათია სესიაშვილი მაშინ აბესალომ გულორდავა რუსეთში იყო. საქართველოში მისი და მარინა გულორდავა ცხოვრობს. ურთიერთშეთანხმების ხელწერილში წერია, რომ მარინა გულორდავა და აბესალომ გულორდავას წარმომადგენელი გურამ ჭანტურია ჩავიდნენ ქობულეთში, შეხვდნენ მჟავანაძეებს, ბინა დაათვალიერეს, მოეწონეს და ყიდვაზე დათანხმდნენ. ბესახით $160,000 დატოვეს. ეს ფაქტი საქმის გამოძიების ეტაპზე მჟავანაძეებმაც და მარინა გულორდავამაც აღიარეს. ვე გადავიხადეთ და მერე დარჩენილი თანხა ნელ-ნელა გადავრიცხეთო. ანუ ეკითხება ჟურნალისტი ნათია სესიაშვილს, ანუ აღიარეს, რომ აუქციონზე გაყიდული ბინა ხელმეორედ გაიყიდა? დიახ, აღიარეს, რომ გაყიდული ბინა იყიდეს. სწორედ ესაა თაღლითობა და არა ის, რასაც ჩემს დას უსამართლო დაბრალებენ. აქვე ჩანართის სახით მოყვანს ასეთი ციტატა: ზემოთ მოყვანილ ამონარიჩი აბესალომ გულორდავას დამ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ ბინის თაობაზე არაფერი იცოდა. ახლა კი ცვლის თავის ჩვენებას და აღიარებს დანაშაულს. ქეთი სესიაშვილი: გულორდავებმა სასამართლოს ჩვენება მისცეს, მას შემდეგ რაც გამოძიების ეტაპზე ზემოხსენებული ურთიერთშეთანხმების ხელშეკრულება წარმოადგინა და აბესალომ გულორდავა სახელი ამოტივტივდა, როგორც ჩანს, პროკურატურისთვის ხელსაყრელი არ იყო რუსეთში სახელგანთქმულ ბიზნესმენზე ხმამაღლა ვინმეს ელაპარაკა. ადგნენ და ქობულეთის სახლი მარინა გულორდავაზე გადააფორმეს და შესაბამისად გამოძიების დროს 2009 წლის 9 იანვარს მარინა გულორდავა დაკითხეს. სასამართლოზე მას ჩვენება არ მიუცია. ჩვენმა ადვოკატმა დავით დეკანოიძემ სასამართლოზე მათი დაკითხვა არაერთხელ მოითხოვა, მაგრამ ეს ყურად არც მოსამართლემ იყო და არც პროკურორმა.
Ratkva gamudziebis etapze dakitkhulma biznesmenis da im momentshi ar vitsodit rom es sakhli ukve skhvisi sakutreba iqo. Amis shesakheb moguianebit gaviget rotsa mshavanadzebma sakhlis chvetvis gadmoformeba ver shezles, magram chems mas rusetidan ukve gadmoritskhuli khonda 160000 dollario. Anu gamodis binis sabolood gadaformebamde gulortabema ukve itsodnen rom mat mshavanadzebma bina taglituli gzit miqides. Faktiurat tanxa gamosales, magram gulortabebs ukanar dauxeviat rotsa darzumden besakhit gadaritskhul tanxas ukan vegar amoiqebdnen გადაწყვიტეს, რადაც არ უნდა დაშნომოდათ 160000 არ დაეკარგათ და ბინა საბოლოოდ გადაეფორმებინათ. მათ ალბათ არადარდებდათ ამ საქმის გამო უდანაშაულო ლალისესიაშვილს დაიჭერდნენ თუ ნახევარ თბილის. Თქვენი ინფორმაციით, ეკითხება ისევ ჟურნალისტი, ამ საქმესთან ძმებ ახალაიებსა და კოდუებს კონკრეტულად რა აკავშირებთ? 2009 წლის აპრილში, სანამ ამ საქმის განხილვა საქალაქო სასამართლო დაიწყებდა, ამ საქმეზე ჩვენს მიერ მომზადებულ ჟურნალისტურ მოკვლევაში ახალაიებსა და კოდუების გვარები წამოტივტივდა. იმ ოჯახისგან იგულისხმებიან ჩოკოშვილები, რომელმაც აუქციონზე გაყიდული სახლი შეიძინა, ვიცი ის, რომ მათ გამოძიების ეტაპზე პროკურატურიდან უთხრეს ამ საქმით, ახალაიები არიან დაინტერესებულები და უნდა დათმო. მოგვიანებით ოღონდისევ გამოძიების ეტაპზე ამავე ოჯახის წევრებმა მითხრეს, ჩვენ მაგათთან რას გავხდებით, გულორდავა კოდუების ბავშვობის მეგობარი ყოფილაო. Ფიქრობ, ამით ყველაფერია ნათქვამი. ადამიანს ბინა ყველა ვარიანტში უნდა გადაეფორმებინა, რადგან პირველ ეტაპზე საკმაოდ სოლიდური თანხა ჰქონდა გადახდილი, რისი დაკარგვაც არ უნდოდა და ამიტომ საქმეში თავისი გავლენიანი ახლობლები ჩარვია. დავუბრუნდეთ ისევ აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას თაღლითურ ქმედებებს. მსმენელისთვის დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება მისი ვინაობის წარმოჩენაც. Მაშ ასე, ამონარიდი ინტერნეტში 19 მაის 2010 წელს რუსული საიტებით გავრცელებული მასალიდან. ბიზნესმენი, რომელმაც მოსკოვის ბიუჯეტს მილიარდი რუბლი მოპარა, საქართველოში იმალება. მოსკოვის მილიციამ საბოლოოდ გაარკვია, რომ მოსკოვის ბიუჯეტიდან ქალაქის კაპრემონტისთვის გამოყოფილი მილიარდი რუბლის დატაცებისთვის ზებნილი ქართველი ბიზნესმენი აბესალომ იგივე ბადრი გულორდავა გაემგზავრა სამშობლოში. მოსკოვის შინაგან საქმეთა სამართლოს მონაცემებით აბესალომ გულორდავა, რომელიც ხელმძღვანელობდა შეპესე ჟეკახეს სერვის, იმალება საქართველოში. ამის თაობაზე განაცხადა მოსკოვის შინაგან საქმეთა სამართლოს უფროსმა ვლადიმერ კოლოკოლცევმა ტელეკომპანია ტევე ცენტრის პროგრამა ლიცომ გორედუში. შეგახსენებთ, 52 წლის ბიზნესმენი აბესალომ გულორდავა მოსკოვის 15 რაიონში დაკავებული იყო საცხოვრებელი სახლების კაპრემონტით, ტერიტორიების კეთილმოწყობითა და გამწვანებით. გულორდავამ დააფუძნა რამდენიმე ფირმა და გამოიყენა რა მუნიციპალურ სტრუქტურებში კერძო კავშირები მიიღო მომგებიანი შეკვეთები, თუმცა შეკვეთები რიგ შემთხვევაში ან არასრულყოფილად, ან საერთოდ არ სრულდებოდა. ის მიერ მოსყიდული ჩინოვნიკები კი ხელს აწერდნენ სამუშაოთა შესრულების მიღება ჩაბარების ყალბ აქტებს, რომელთა მეშვეობითაც მიმდინარეობდა ანგარიშ სწორება. მოსკოვის შინაგან საქმეთა სამართლოს მონაცემებით ზარალი, რომელიც გულორდავამ თავისი თაღლითური საქმიანობით ბიუჯეტს მიაყენა, მილიარდ რუბლს აჭარბებს. 2010 წლის მაისის დასაწყისში ცნობილი გახდა გულორდავას მიერ ორგანიზებული დანაშაულებრივი თაღლითობა. კერძოდ მის ფირმას ჟეკახეს სერვის დაევალა ლომონოსოვის პროსპექტზე მდებარე სახლის კაპიტალური რემონტი. სამუშაოთა წარმოებაზე გამოყოფილი იქნა 200 მილიონი რუბლი, თუმცა ამ თანხიდან 80 მილიონზე მეტი იქნა განაღდებული და დატაცებული. არ იქნა შესრულებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოები. ამასთან სახელმწიფო დაწესებულების ხელმძღვანელობამ შეადგინა და ხელი მოაწერა წინასწარ შედგენილ სამუშაოთა შესრულების ყალბ მიღება ჩაბარების აქტს. გარდა ამისა, როგორც გამოძიების მიერ დადგინდა, გულორდავამ თაღლითური მაქინაციები განახორციელა ფართების მფლობელთა ამხანაგობების მეშვეობით. კერძოდ სახელმწიფო დაწესებულებასთან გაიხსნა 40-ზე მეტი საცხოვრებელი ფართების მფლობელთა ამხანაგობა, ეგრეთ წოდებული TSEJ. გამოყოფილი თანხები კი პირდაპირ ნაღდებოდა და იზარცვებოდა. ამჟამად აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას წინააღმდეგ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის მეოთხე ნაწილის 159 სტატიით, განსაკუთრებით დიდი ოდენობით თაღლითობა. თუმცა გულორდავა მოახერხა მიმალვა. ქალაქგარეთ მდებარე მისი კოტეჯის ჩხრეკისას ამოღებულ იქნა გულორდავას და მისი თანამზრახველი ჩინოვნიკების დანაშაულებრივი საქმიანობის მამხილებელი დოკუმენტები, აგრეთვე 1 მილიონი ამერიკული დოლარი. აღნიშნულ თაღლითურ საქმეში გადიან კიდევ რამდენიმე მექთამე და მუნიციპალური ჩინოვნიკი, რომელთა სახელები ჯერ არ სახელდება. რუსული საინფორმაციო საშუალებით გავრცელებული ცნობით, აბესალომ გულორდავას საქმიანი პარტნიორია იმ უკრაინული ჟურნალის მფლობელის ძმა, რომელმაც უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნებზე აქედან ჩასულ ეგრეთ წოდებულ დამკვირვებლებს ჟურნალისტის მოწმობები დაურიგა.
Abesalom იგივე ბადრი გულორდავას ამ თაღლითური კავშირის შესახებ იგივე იულია ტიმოშენკოსთან ეგრეთ წოდებულ უკრაინის მეორე ლედისთან და უკრაინელ დეპუტატთან ნატალია კოროლიოვსკაიასთან მიმართებაში იამბობთ იმ ამონარიდებში, რომელიც ამოვიღეთ რუსული საიტებით ინტერნეტში გავრცელებული სტატიებიდან, რისთვის ჩასვამენ კოროლიოვსკაიას და იულია ტიმოშენკოს 7-დან 10-მდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Ucrainis genprokuratura meks premier Iulia Timoshenko sechmitanili statusi braldebuli statusi sheutsvala da kveqnidan gasla augzala. Braldebula tsnobis shesakheb dadgenileba miviget chems tsinaagmdek sisqli samartli sakmi agzres ami shesakheb Timoshenkom jurnalistebs genprokuraturashi morigi dakitve shemde ganutsqada. Visitkmit dadgenilebashi agnishnulia rom premier ministris tanamdebobaze qopnis dros Timoshenko piradi interesebis shesabamisad mokmedebde da Ukrainis byudzhetidan pensiebistvis gankutsneli tanxa miitvisa. Holotura khteba Luganskis deputat Natalia Korolevskayasan mimartebashi, ertdroulat tsikheshi sheizleba aghmochten Natalias da misi tsma Konstantinits, romelmats Moskovis mtavrobas didzali puli mopara. Mtavrobis tsvlilebisa da satavesi gnaus akhali gundis mosulis shemdeg amotivtivda Korolevskayas shemokmedeba, gadasakhadebis dafarva. Ჩრდილოვანი სქემები, ნახშირის ბიზნესში და თვით ნატალია იურევნას მამის ორმაგი საიდენტიფიკაციო ნომერიც კი. პირველი სუსტი რგოლი ნატალია კოროლევსკაიას დაცვაში მისი ძმა კონსტანტინია. Სადღესასწაულო დღეების წინ სახელმწიფო დეპუტატის ნატალია კოროლევსკაიას ძმის მოსკოვის მთავრობის ყოფილი მაღალჩინოსნის კონსტანტინესთან დაკავშირებით ცნობილი გახდა, რომ მისი კიდევ ერთი პარტნიორია ძებნაში. თუ გავითვალისწინებთ უკრაინისა და რუსეთის სამთავრობო ელიტის ბოლოდროინდელ დაახლოებას, ეჭვგარეშე შეიძლება ითქვას, რომ კოროლიოვსკის მიერ მოსკოვში ნაძარცვ ფულს აუცილებლად უკრაინაში მის დასთან იპოვნიან, მით უმეტეს რომ ნატალია სულაც არ ედიდებოდა დღგ-ს ფიქტიურ გადასახადებს. გადასახადების ეგრეთ წოდებული გამარტივებით მინიმიზაციას ორმაგი საგადასახადო კოდების გამოყენებით. უკრაინაში უყურადღებოდ დარჩათ მოსკოვში მომხდარი ორი მოვლენა. პირველი, მოსკოვში მოღვაწე ქართველ ბიზნესმენ აბესალომ იგივე ბადრი გულორდავაზე მოსკოვში საბიუჯეტო სახსრების ქურდობისთვის 2010 წლის 5 მაისს გამოცხადდა ძებნა. ეს სახსრები მოსკოვის მმართველობამ შენობების კაპიტალური რემონტისთვის, ტერიტორიების კეთილმოწყობისა და გამწვანებისთვის გამოყო და მეორე, მოსკოვის მერის პირველი მოადგილე ვლადიმერ რესინი დაინიშნა დედაქალაქის სამშენებლო კომპლექსის ანტიკორუფციული კომისიის თავმჯდომარედ. Როგორც რუსეთის UBP-ს პრეს სამსახური იტყობინება, მეწარმე აბესალომ გულორდავა მოსკოვში დაარსა მთელი რიგი კომერციული სტრუქტურები, იყენებდა რა თავის კორუფციულ კავშირებს, იგი თავისუფლად აღწევდა თავისი ფირმებისთვის დიდი რაოდენობით საფიანი შეკვეთების მიღებას მოსკოვის 15 მუნიციპალურ რაიონში შენობების კაპრემონტზე, ტერიტორიების გამწვანებასა და კეთილმოწყობაზე. მარტო ლომონოსოვის ქუჩაზე ერთი მრავალსართულიანი შენობის რემონტისთვის აბესალომ გულორდავას ფირმა ჟეკ სერვის გამოიყო 200 მილიონი რუბლი, საიდანაც 80 მილიონი რუბლი განახდებულდა დატაცებული იქნა. ამასთან სახელმწიფო დაწესებულება მოსკოვის კაპრემონტი და კეთილმოწყობის ხელმძღვანელობის მიერ შედგენილი იქნა ყალბი ჩაბარების აქტი სამუშაოების შესრულების თაობაზე. სინამდვილეში რიგ შემთხვევებში სამუშაოები შესრულებული იყო ანაწილობრივ ან დასაერთოდ შეუსრულებელი. მოსყიდული ჩინოვნიკები წინასწარ აწერდნენ ხელს ყალბის შესრულების აქტებს და აქვე რუსეთის ჟურნალისტებმა თითქოს და შემთხვევით გაიხსენეს, რომ 2009 წლის დეკემბერში აღძრულია სისხლის სამართლის საქმე მოსკოვის მმართველობის ორ მაღალ ჩინოსანზე. პროექტის სახალხო გარაჟის რეალიზაციის დროს თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით ძიების ქვეშ აღმოჩნდნენ მოსკოვის მთავრობის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ქალაქმშენებლობის პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელის პირველი მოადგილეები ალექსანდრე ლევჩენკო და კონსტანტინ კოროლიოვსკი. ამ ორ თითქოს და სხვადასხვა თემას შორის სინამდვილეში პირდაპირი კავშირია. სწორედ აბესალომ გულორდავას ნათესავების მიერ დაფუძნებული კომპანიები იღებდნენ შეკვეთებს იმ ობიექტებზე, რომლებსაც კურატორობდა კოროლიოვსკის დეპარტამენტი და სწორედ იმ პერიოდში, როცა კოროლიოვსკის ჰქონდა სახსრების განკარგვის უფლებამოსილება. ამჟამად UBP დაუღალავად მუშაობს ამ დანაშაულებრივი ხლართების გახსნისთვის. ძიებისას მთავარი მოქმედი პირი ჟეკ სერვისის პარალელურად ჩნდება ფირმა სტროი სერვისი. ზუსტად მის ირგვლივ იყო ამ მტყდარი ცნობილი საპარკირე საგარაჟე სკანდალი, რის გამოც დაიწვა ბრჭყალებში კოროლიოვსკი. აღნიშნულ ფირმას ხელმძღვანელობდნენ ძმები გიორგი და იუზა ყოფუნიები, ძებნაში მყოფი გულორდავას ბიძაშვილები. მდგომარეობის უცნაური თანხვედრის პირობებში ზუსტად ნატალია კოროლიოვსკაია კურირებდა არჩევნების პერიოდში ქართველ დამკვირვებლებს უკრაინის აღმოსავლეთ რაიონებში, ურიგებდა რა მათ თავისი გაზეთის მოლოდოგვარდეეცის კორესპონდენტის მოწმობებს. ისმის კითხვა: უკრაინაში ხომ არ იმალება ბატონი გულორდავა? ამასთან კოროლიოვსკის ყოფილი უფროსის ვლადიმირ რესინის
Danishna anticorupțiului comisii stabs, domaret nișnaps rom bzola Moscovisatuis federalur zalovnebze da kalakis, chinovnikeb shoris shedis finishis orze, sadats Lushkovis gundi emzadeba aitsilos braldebis sabolo dartqma, mit umetes rom gamodzieba titkmis damtavrebulia. Federalebis tsinaagmdeg tsamoceulia Beberi Mela Resini, romelis martalian mpharvelobda Korolevskis, mains amjobinebs mis chabarebas, rata dartqmidan gamoiqvanos Aleksandr Levchenko da shesabamisat Moscovis mteli tavkatsoba gantebebis vatsis rolshi rcheba Korolevski, romelis borot ganzrakhvit igebda didzal egre tsodebul otkatebs ფიქტიური სამუშაოებისთვის და შემდგომ მიღებულ თანხებს გადაისროდა თავის ლუგანსკურ სამშენებლო ბიზნესში. Პოსკრიპტუმის სახით, როგორც ნახეთ, ლალის ესიაშვილი მართლაც რომ უკანონო პატიმარია ამ ხელისუფლების რეჟიმისა და შეიძლება ითქვას პირდაპირი და პირადი პატიმარიც კი ახალაიებ კოდუებისა, ეს ერთი ციდა გოგონა, რომელსაც თაღლით და მთელი ჯგუფის აბესალომ იგივე ბადრი გულორდავას ორგანიზატორობითა და პროკურორთა და მოსამართლეთა გარკვეული პირების რევა ზარანდია ირაკლი შელია მიხეილ აბულაძე ლელა ნოზაძე მზია ლომთათიძე ემზარ ღარიბაშვილი გია საათაშვილი ახალაიებ კოდუები მათი საყვარელი ადვოკატის ნონა ფილაური და ასე შემდეგ და ეგრეთ წოდებული პაიკების უფრო სწორად საქმეში დაზარალებულად წოდებული მჟავანაძეებისა და მოწმედ მოსყიდული პირების ნაცვლად საპროცესო გარიგებაზე არწასვლითა და ეგრეთ წოდებული დაამთაღლითა ჯგუფის სასარგებლო დანაშაულის არაღიარებით მოუწია 5 წლითა და 6 თვით ციხეში ჩაჯდომა. აი ესაა დღევანდელი ქართული სამართალი. ლალის ესიაშვილს სააპელაციო სასამართლოს ბოლო პროცესამდე დაახლოებით 2 კვირით ადრე პროკურატურიდან შემოუთვალეს დაწეროს განცხადება შემოგთავაზოსო, ამაზე ადრეც იყო ლაპარაკი, ოღონდ ესიაშვილი საპროცესოზე წავიდეს და მაგისი არაფერი გვინდაო, ალბათ გასაგებია რომ თანხაზია ლაპარაკი. ძალიან უნდათ რომ ლალიმ დანაშაული დაიბრალოს და თქვას თაღლითი ვარო, ეს მათ შეკედილ საქმეს წერტილს დაუსვამს და შვიდა ძილის საშუალებას მისცემთ, რასაკვირველია ლალიამ გარიგებაზე უარს ამბობს, არანაირი დანაშაული არ ჩამიდენია, ამას ვერ დავიბრალებ და ვერც სხვას უდანაშაულოს დავადებ ხელს, აქ ვიჯდები და ჩემ სიმართლე საქართველოში თუ არა ევროსასამართლოში მაინც დავამტკიცებო, ანუ სხვაზეც თხოვენ ხელის დადებას, ეს დაზუსტებით არ ვიცი, მაგრამ ჩემი ვარაუდით ნოტარიუსზე, აღმასრულებელზე, არბიტრზე, ჯერ საქალაქო სასამართლოში, მერე უკვე სააპელაციოშიც პროცესები ტენდენციურად წარიმართა, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე დღევანდელ სასამართლოებში, როცა მოსამართლეები პროკურატურის ინტერესებს ურცხვა დატარებენ, სხდომები ტენდენციურად მიჰყავდა, ზუსტად ის გადაწყვეტილებები გამოაქვთ, რაც პროკურატურას უნდა. ახლა უზენაეს სასამართლოში იყო გასაჩივრებული, აქამდეც უნდა ყოფილიყო პასუხი, მაგრამ დღევანდელი ჩვენი სასამართლოების წესით ამდენი ხანია პასუხი არ გვაქვს. უზენაესი სასამართლო რა ამათი ბოკვერი არ არის? ერთადერთი უფლისი მედად ვართ, უფალი მაღალია და იცის ლალის უდანაშაულობა. ქეთის ესიაშვილი მსჯავრდებული ლალის ესიაშვილის და. მასალა უკვე დასრულებული გვეგონა და მკითხველსაც ვემშვიდობებოდით, რომ მოულოდნელად შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გავრცელებული ინფორმაცია მოვისმინეთ კიდევ ერთი თაღლითური მაქინაციის, ვინმე ეკატერინე ლაშხის მიერ ჩადენილ სისხლის სამართლის დანაშაულის თაობაზე, რომელსაც კომენტარის სახით გთავაზობთ. ხოლო თუ რა კავშირშია ეს ინფორმაცია უკანონო, უფრო სწორედ ამ რეჟიმის პირად პატიმარ ლალის ესიაშვილთან, ამას კომენტარის ბოლოს შეიტყობთ. და ბოლო, სამართალდამცავებმა თაღლითობისთვის ეკატერინე ლაშხი დააკავეს. ძველი თბილისის პოლიციის სამმართველოს თანამშრომლებმა თაღლითობისთვის ადრე ნასამართლები ეკატერინე ლაშხი დააკავეს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება, ეკატერინე ლაშხმა განიზრახა მართლსაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით მოტყუებით დაუფლებოდა სხვის კუთვნილ თანხას. განზრახვის სისრულეში მოყვანის მიზნით იგი დაუკავშირდა თანხის სარგებლით გასესხების მსურველებს ქეთევან ლელუაშვილს და ნინო შარიქაძეს, რა დროსაც მათ განუმარტა, რომ სესხის მიღების შემთხვევაში იგი იპოთეკით დაუთვირთა მისი მეუღლის არკადი ლაზარევის კუთვნილ ბინას, რომელი ბინაც არანაირი ვალდებულებით არ იყო დატვირთული. რეალურად კი ეკატერინე ლაშხმა გამსესხებლებს დაუმალა, რომ ხსენებული ბინა 2008 წლის 15 აგვისტოს კალანდაძის, გოცირიძის და ელის ბარაშვილის სასარგებლოდ უკვე დატვირთული იყო იპოთეკით. სარგებლიანი სესხის 15,000 ამერიკული დოლარის უზრუნველსაყოფად 2008 წლის 6 სექტემბერს ანოტარო ბიუროში ლაშხმა წარადგინა მისი მეუღლის ლაზარევის ბინის მინდობილობა და 2008 წლის 14 აგვისტოდი დადარიღებული საჯარო რეესტრის ძველი ამონაწერი ხსენებულ უძრავ ქონებაზე. იმავე დღეს ნოტარიუსთან მოტყუებით გაფორმდა სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც ლელუაშვილმა ეკატერინე ლაშხ სარგებლით ასესხა 10,000 ამერიკული დოლარი, ხოლო ნინო შარიქაძემ 3,000 ევრო. სესხის უზრუნველ საყოფად კი იპოთეკით მეორე დაიტვირთა თბილისში მდებარე ლაზარევის ბინა. ეკატერინე ლაშხმა არც პირველ და არც მეორე რიგის იპოთეკართაგან მიღებული თანხა და მასზე დარიცხული პროცენტი არ გადაიხადა, რის გამოც ხსენებული ბინა გადავიდა
პირველი რიგის იპოთეკართა საკუთრებაში, ხოლო ელუაშვილისა და შარიქაძის მიერ გასესხებული თანხა დარჩა უზრუნველყოფის გარეშე, რითაც დაზარალებულს მიადგა დიდი ოდენობით მატერიალური ზარანი. დაკავებული აღიარებს მის მიერ ჩადენილ დანაშაულს, გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლისსამართლის კოდექსის 180 მუხლით. როგორც ამ ინფორმაციიდან ირკვევა, ეკატერინე ლაშხი პროკურატურამ დამნაშავედ ცნო და მის მდგომარეობას თაღლითობის იარლიყი მიაწერა მაშინ, როცა ანალოგიურ საქმეზე და უფრო უარესით დაზარალებულად ცნო მის მიერ ერთხელ უკვე გაყიდული და უკვე სხვის სახელზე რიცხული ბინის ხელახლა გამყიდველი ქობულეთელი მედიკო მჟავანაძე თავიშვილებიანად და მის ნაცვლად უკანონო პატიმრობა შეუფარდა ლალის ესიაშვილს. მაშინ, როდესაც ეკატერინე ლაშხის შემთხვევაში იგივე პროკურატურამ დაზარალებულად ცნო იპოთეკარები, საინტერესოა ჩვენს მიერ დღეს წარმოდგენილ ორ პუბლიკაციაში თითქმის იდენტური ქარგით პროკურატურას ორი ერთმანეთისაგან გამომრიცხავი ბრალეულობა აქვს. თუ ლაშხი დამნაშავეა და თაღლითია, იმიტომ რომ მან ერთხელ დატვირთული ბინა იპოთეკით მეორე დატვირთა, მას რატომ არ არის სისხლისსამართლის დამნაშავე მედიკო მჟავანაძე თავის ოჯახის წევრებიანად, რომელთაც არა თუ მეორე დატვირთეს, არამედ მალულა წინასწარ განზრახვითა და თაღლითა ჯგუფთან შეთანხმებით მათი გვარების ზემოთ უკვე დავაკონკრეტეთ, მეორედ გაყიდეს სხვის სახელზე რიცხული ბინა, ისე რომ ბინის რეალურმა პატრონმა ამის შესახებ არაფერი იცოდა. ხოლო თუ მჟავანაძეები დამნაშავენი არიან, რატომ იხდიან სასჯელს ლალის ესიაშვილი და მიხეილ კეშელავა, მაშინ როცა ისინი ამ ბინასთან საერთოდ არაფერ შუაში არიან და დღემდე მაინც უკანონო პატიმრობაში იმყოფებიან. და აქვე მეორე კულმინაცია. თუ მჟავანაძეები უდანაშაულონი არიან და ეგრეთ წოდებული დაზარალებულები, ლოგიკურად იბადება კითხვა, მაშინ რატომ არის დამნაშავე ეკატერინე ლაშხი? კომენტარი თქვენთვის მოგვინდია ჩემო მსმენელო. დღეს ამით ვამთავრებ ჩვენ საუბარს. შეგიძლიათ თქვენი შეხედულება, თქვენი პრობლემები, თქვენი აზრი დადოთ და განათავსოთ ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასიაჯის ფორუმზე ან ნებისმიერ საიტზე. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.